საქართველოს ფეხბურთის ფედერაციამ ქუთაისში აკადემიის მშენებლობა დაასრულა. ტექნიკურ ცენტრში მოეწყო ორი ხელოვნური და ორი ბუნებრივი საფარიანი მოედანი. ოთხივე აღჭურვა განათების სისტემით, ორზე კი მოეწყო ტრიბუნა. აკადემიის ტერიტორიაზე ასევე აშენდა საცხოვრებელი კორპუსი, სადაც გასახდელების ასადილო, საკონფერენციო, სავარჯიშო და სხვადასხვა ადმინისტრაციული ოთახი განთავსდება. აღნიშნული ინფრასტრუქტურის საქართველოს ფეხბურთის ფედერაციის იმერეთის აკადემიის 14-დან 15 წლამდე გუნდები ისარგებლებენ. აკადემიის აღსაზრდელების გარდა კომპლექსის გამოყენება ადგილობრივ საფეხბურთო სკოლებს, მოყვარულთა და ქალთა გუნდებს სრულიად უფასოდ შეეძლებათ. ქალთა და ვაჟთა ასაკობრივი ნაკრები გუნდები კომპლექს შეკრებისთვის, საერთაშორისო და ოფიციალური მატჩებისთვის გამოიყენებენ.